რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დღეს ევროპის საინვესტიციო ბანკის დელეგაციას შეხვდა. საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენელთან დავით ნარმანიამ რამდენიმე პროექტი განიხილა. საინვესტიციო ბანკი საქართველოს მასშტაბით წყალმომარაგების რეაბილიტაციას, ასევე მყარი ნარჩენების მართვის პროექტებს ახორციელებს. ევროპელების მომდევნო წელს იქნება განხორციელებული ჩვენი სამინისტროს მხრიდან იყოს მაქსიმალურად ეფექტიანი, ანუ არ დაიგვიანოს დროში და იყოს სამუშაოები ხარისხიანად შესრულებული. ვისაუბრეთ ახალი მთავრობის სამომავლო საინვესტიციო გეგმებზე. გვაქვს თანამშრომლობის დიდი სურვილი და საამისო რესურსები, რომ სრულად დავაფინანსოთ მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები.